ევროპელი ლიდერები ახალი გამოწვევის წინაშე 14-15 დეკემბრის სამიტამდე ევროკავშირი უნგრეთის პრემიერის გადარწმუნებას ცდილობს. ვიქტორ ორბანის პოზიცია უკრაინის ევროინტეგრაციის გზაზე მთავარი დილემა ხდება. უნგრეთის მთავრობის მეთაური ომში მყოფი ქვეყნის ევროპულ მომავალზე საუბრის დროს ტონს ყოველდღიურად ამკაცრებს და ძალაში ტოვებს მოთხოვნას, რომლის მიხედვით ევროპულმა საბჭომ უკრაინასთან ევროკავშირში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყების გადაწყვეტილება უნდა გადადოს და საკითხი მომავალი კვირის სამიტის დღის წესრიგიდან საერთოდ ამოიღოს. შარლ მიშელის შემდეგ ორბანთან მოლაპარაკებები და კომპრომისის მიღწევა საფრანგეთის პრეზიდენტმა სცადა. უნგრეთის პრემიერ-მინისტრი პარიზში ჩავიდა. თუ ორბანთან შეთანხმების მიღწევა ვერ მოხერხდება, უკრაინის საკითხი ეჭქვეშ დგება. გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებას ევროკავშირის 27-ვე ქვეყნის ლიდერთა თანხმობა სჭირდება. ევროკავშირში ღელავენ. ახლოვდება წლის ბოლო და მნიშვნელოვანი სამიტი, სადაც რამდენიმე ქვეყნისთვის უახლესი მომავალი უნდა გადაწყდეს. ბრიუსელის შეშფოთების მიზეზი ვიცით და მას უნგრეთი ჰქვია, რომლის პრემიერიც ამბობს, რომ ევროკავშირსა და უკრაინას შორის გაწევრიანებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებების დაწყების წინააღმდეგია. ბრიუსელი ცდილობს ვიქტორ ორბანს გადააფიქრებინოს. კიევი ზელენსკის ბრიუსელში ვიზიტისთვის ემზადება. მოლდოვაში დაბნეულები არიან. ვიქტორ ორბანი ამბობს, რომ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანება უნგრელი ხალხის და არამარტო მათ ინტერესებში არ არის. უნგრეთის პრემიერმა დღეს ის მიზეზები ჩამოთვალა, რის გამოც კიევთან მოლაპარაკებების დაწყების წინააღმდეგია. უნგრეთის პრემიერი ამბობს, რომ უკრაინა ჯერ კიდევ კორუმპირებული ქვეყანაა. ძალიან კორუმპირებული. ამას ორი მიზეზი აქვს. პირველი იმიტომ, რომ ისინი არ არიან მზად მოლაპარაკებებისთვის და არც ჩვენ ვართ მზად, რომ ისინი სრულფასოვან წევრებად მივიღოთ. უნგრეთი უკრაინის მოსაზღვრე ქვეყანა. პარიზში, ბრიუსელსა და ჰააგაში შესაძლოა ერთს ფიქრობდნენ, მაგრამ ჩვენ უკეთ ვიცით, რა ხდება უკრაინაში. ევროკომისიის ანგარიში, სადაც ნათქვამია, რომ 7 წინაპირობიდან 4 უკვე დაკმაყოფილებულია, უბრალოდ მცდარია. უკრაინა ცნობილია, როგორც მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული ქვეყანა. ეს სასაცილოა. ჩვენ ვერ დავიწყებთ მათ ევროკავშირში მიღების თაობაზე მოლაპარაკებებს. ორბანი ეკონომიკურ მიზეზებსაც ასახელებს და მაგალითად სოფლის მეურნეობა მოხავს. თვლის, რომ საჭიროა უკრაინასთან სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმება, რომელიც მოიცავს როგორც სოფლის მეურნეობის, ასევე საბაჟო და უსაფრთხოების საკითხებს. უკრაინა დიდი ქვეყანაა, მნიშვნელოვანი სოფლის მეურნეობით. თუ კი თქვენ საშუალებას მისცემთ ამ სოფლის მეურნეობას ევროპული სოფლის მეურნეობის სისტემაში შევიდეს, ის მეორე დღესვე გაანადგურებს მას. ორბანი ასევე თვლის, რომ უკრაინის ინტეგრაციის წინსვლა მის მეტ დაფინანსებას გულისხმობს. ამის რესურსი კი ახლა ევროკავშირს არ აქვს და თანხა ცენტრალური ევროპის ქვეყნებს მოაკლდებათ. უნგრეთს ასევე აწუხებს უკრაინაში უმცირესობების უფლებების პრობლემაც და ენის შესახებ მიღებული კანონი. მისი თქმით, თუნდაც საფრანგეთს დამატებით 3 მილიარდ ევროს მეტის გადახდა მოუწევს ევროკავშირის საერთო ბიუჯეტში, თუ კი უკრაინა გაერთიანებას შეუერთდება. ვიქტორ ორბანი გუშინ საფრანგეთში ჩავიდა. ელისეის სასახლეში სადილზე მას ემანუელ მაკრონმა უმასპინძლა. რაზე ისაუბრეს არ კონკრეტდება, თუმცა არც რთულად მისახვედრია. რამდენიმე საათის წინ ორბანმა სოციალურ ქსელში დაწერა, რომ კარგი შეხვედრა იყო. თუმცა იქვე დაწერა, რომ უნგრეთის პოზიცია უცვლელია და მკითხველს იმ ინტერვიუს ბმული დაუტოვა, სადაც განმარტავს, რატომ არ იცვლის პოზიციას. ვიქტორ ორბანმა საკუთარი პოზიცია მკაფიოდ ჩამოაყალიბა ევროპული საბჭოს პრეზიდენტისთვის მიწერილ ორ წერილში. ამის შემდეგ შარლ მიშელი ბუდაპეშტშიც იყო ჩასული და პირადად შეხვდა ორბანს. სხვადასხვა საერთაშორისო გამოცემები წერენ, რომ ევროკავშირში ამჯერად უნგრეთის პოზიცია საკმაოდ სერიოზულად ეკიდებიან, რადგან კავშირის პრინციპი ასეთია: გადაწყვეტილებები მიიღება იმ შემთხვევაში, თუ ყველა თანახმაა. ბუდაპეშტის ამ პოზიციის მასშტაბი შესაძლოა იმაზე დიდი იყოს, ვიდრე ახლა გვგონია. დღეს მოლდოვის პრემიერ-მინისტრმა დორინ რეჩანმა გამოთქვა ასეთი მოსაზრება, რომ ევროკავშირმა შესაძლოა გადაწყვეტილება მოლდოვასთან გაწევრიანების მოლაპარაკებების დაწყების შესახებ დეკემბრიდან 2024 წლის მარტამდე გადადოს. თუ ეს არ მოხდება დეკემბერში, ეს მოხდება მარტში. თუ არ მოხდება მარტში, ეს მაინც მოხდება. მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი მოქალაქეებისთვის საჭირო რეფორმების განხორციელება. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ევროპის მშენებლობა სახლში. იმის გამო, რომ უნგრეთი უკრაინასთან მოლაპარაკებების დაწყების წინააღმდეგ ვეტოს გამოყენებას აპირებს, მოყვება თუ არა ამაში მოლდოვაც, რომელიც უკრაინასთან ერთად გაწევრიანების თაობაზე იწყებს მოლაპარაკებებს, არავინ იცის. გამოცემა პოლიტიკოსთან ინტერვიუში ევროკავშირის ერთ-ერთმა თანამდებობის პირმა ანონიმურად თქვა, რომ ევროკავშირი დეკემბერში დიდი კრიზისისკენ მიდის.
8 ნოემბერს ევროკომისიამ რეკომენდაცია გასცა საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. მოლდოვის და უკრაინის შემთხვევაში კი ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებების დაწყებაზე. საბოლოო გადაწყვეტილება წევრი ქვეყნების ლიდერებმა 14-15 დეკემბერს გამართულ შეხვედრაზე უნდა მიიღონ. ამ შეხვედრაზე გადაწყვეტილების მისაღებად ერთიანობაა საჭირო, ანუ 27 წევრის კი.